ბალტიმორში მოკლული ქართველის ბექა ზარდიაშვილის ცხედარი დღეს ნიუ-იორკის მართლმადიდებლურ ეკლესიაში გადაასვენეს, სადაც მას პანაშვიც გადაუხდიან. ზარდიაშვილის ოჯახის წევრების განცხადებით მას სამშობლოში 27 ივნის გადმოასვენებენ. გადმოსვენების ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. 23 წლის ქართველი რამდენიმე დღის წინ თანამშრომელმა მოკლა. მკვლელობის ზუსტი მოტივი ჯერჯერობით უცნობია. წინასწარი ინფორმაციით მათ შორის შელაპარაკება მოხდა, რის გამოც ზარდიაშვილს მან სამი ჭრილობა მიაყენა. ეჭვმიტანილი პოლიცია მკვლელობიდან რამდენიმე საათში დააგავა.